მოგესალმებით ყველას. როგორც მთხოვეთ, კიდევ მეტი ლექსები, ზაპრები, მოთხრობები და იგავარაკები წაგკითხეთო. ვასრულებ თქვენს თხოვნას და დღეს წაგკითხავთ ყველაზე პატარებისათვის საყვარელ ზაპარს კომბლეს. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი კომბლე, რომელიც ცხოვრობდა სოფელში ბედნიერად. კომბლეს ყავდა ცხვრები. კომბლეს იმიტომ ეძახდნენ, კომბლებს თლიდა და ჭერში აწყობდა. ვინც კომბლეს ცხვრებს შეჭამდა, თავში ჩასხებდა. თავსევლებოდა კომბლე თავის ცხვრებს, რადგან მისი სარჩოსაბადებელი ცხვრები იყო. ბავშვებო, დილას და საღამოს წველიდა და ყველს აკეთებდა. ხორცისგან კი უგემრიელეს ხინკას და კარკერძებს ამზადებდა. ცხვრის ფუმფულა მატყლისგან და ტყავისგან დამზადებული ქურქი, მოქსოვილი წინდები და ტანსაცმელი მუდამ ბლომად ჰქონდა. ამიტომ კომბლეს არაც დროს არ უჭირდა ლუკმა პური, წყალი და ღვინო მუდამ ჰქონდა და სტუმარსაც ყოველთვის მასპინძლობდა. დრო და დრო საკრავი ინსტრუმენტებითაც ერთობოდა. ერთ დღეს კომბლემ თავისი ცხვრები საბალახოდ გაუშვა. იარეს და შემოხვდათ მელა. მელამ კითხა, ცხვრებო, ვისი ხართო? ვისი ვარ და კომბლესიო? უპასუხა ცხვრებმა, კომბლე რა კაციაო? დაინტერესდა მელა. კომბლე ის კაცია, კომბლებს თლის და ჭერში აწყობს, ვინ ჩვენში ჭამს, თავში ჩასცხებსო, უპასუხა ცხვრებმა. მელია შეეშინდა და გაიქცა. მელე ცხვრებს წვის მერე დათვი შემოხვდათ. ცხვრებს მერე დათვი შემოხვდათ. მაინც რომ გაიგო, ვინ იყო ცხვრების პატრონი, შეშინებული გაიქცა. იარეს ცხვრებმა და შემოხვდათ მგელი. შეერდა ბოროტ მგელს, ბოლომდე არ მოუსმენია ცხვრებისთვის. ბავშვებო, დააღო პირი და გადასანსლა. ცხვრებს რომ დააგვიანდათ, კომბლემ დაავლო ხელი კომბელს და გაუდგა გზას. იარა და შემოხვდა მელა. ჩემი ცხვრები ხომ არ შეგიჭამიო? კითხა კომბლემ და უბრძანა კბილები დაკრიჭეო. დაკრიჭა მელამ კბილები, მაგრამ არ ქონდა ჩიჩია. გაგრძელა კომბლემ გზა და შემოხვდა დათვი. ჩემი ცხვრები ხომ არ შეგიჭამიო? კითხა კომბლემ და უბრძანა კბილები დაკრიჭეო. დაკრიჭა დათვმა კბილები, მაგრამ მასაც არ ქონდა ჩიჩია. გაუდგა კომბლე გზას და ცოტა ხანში შემოხვდა მგელი. მგელო, ჩემი ცხვრები ხომ არ შეგიჭამიაო? კითხა კომბლემ და უბრძანა კბილები დაკრიჭეო. დაკრიჭა მგელმა კბილები და ჩიჩია ქონდა. სდრუზა და სდრუზა კომბალი და პირიდან ცხვრები ამოიყვანა. გახარებულმა ცხვრები შინისაკე ციხარულით წამოიყვანა. იმედია მოგეწონათ ზღაპარი. ნახვამდის.